გამარჯობა, ამ ვიდეოში მინდა გაჩვენოთ, როგორ შეგიძლიათ მისცეთ მოსწავლეებს დავალება ხანის აკადემიაზე. ერთ-ერთი გზა ეს არის, რომ გამოიყენოთ მასალების ჩანართი, შეარჩიოთ თქვენთვის სასურველ თემას, თქვათ იყოს თვლა და შემდეგ ამ თემაში შეგიძლიათ დაათვალიეროთ, რომელი გაკვეთილი გინდათ რომ მისცეთ. შეგიძლიათ თლიანი გაკვეთილი მისცეთ, აქ რომ მონიშნოთ, ავტომატურად მონიშნა ყველა 5 მასალა, რაც არის ამ გაკვეთილში. ან შეგიძლიათ ჩამოშალოთ და შეარჩიოთ კონკრეტული მასალები, რომელიც გინდათ რომ მისცეთ დავალებად მოსწავლეებს. მაგალითად, აქ ხედავთ, რომ თვლის გაკვეთილში გვაქვს ერთწუთიანი ვიდეო, მერე მოდის სავარჯიშოებს 7 კითხვით და ასე შემდეგ დეტალებს ხედავთ ცალკეულ მასალაზე. თვითონ მულზე რომ დააჭიროთ, შეგიძლიათ ნახოთ კონკრეტულად რა არის ამ მასალაში, თქვათ ამ ვიდეოში რა აზრია საუბარი. და სავალიჩო შემთხვევაში გიჩვენებთ ყველა იმ შესაძლო კითხვას, რაც შეიძლება მოსწავლეს ამოუგდოს, როცა გაუგზავნით დავალებას. შემდეგი მეორე გზა დავალების მიცემის, ეს არის პროგრესის ჩანართიდან. ეს ვარიანტი გამოგადგებათ მაშინ, როდესაც გინდათ ნახოთ მოსწავლეები რა დონეზე არიან და ვის კონკრეტულად რა დავალება სჭირდება. თქვათ ისევ თვლის თემაში რომ შევიდეთ, აქ შეგვიძლია ვნახოთ ცალკეულ უნარზე, რომელი მოსწავლე რა დონეზე არის. და ასევე ხედავთ, ვის სჭირდება მუშაობა ამ კონკრეტულ სავარჯიშოზე. დავალების მიცემის ბოლო მესამე გზა არის თვითონ სარჩევიდან. აქედან შეგიძლიათ შეარჩიოთ თემა, რომელიც გაინტერესებთ, თქვათ ისევ თვლის თემაზე რომ გადავიდეთ. აქ უკვე როცა კონკრეტულ მასალას გავხსნით, თქვათ ეს პირველი ვიდეო. აქ ზემოთ გამოჩნდა პანელი დავალების მიცემისთვის. და აქედანაც შეგიძლიათ მისცეთ მოსწავლეებს დავალება, ამ შემთხვევაში კონკრეტული ვიდეო. ესეთი პანელი დავალების მიცემისთვის ჩანს ყველა მასალაზე, როცა გახსნით მას. ახლა მინდა გაჩვენოთ კონკრეტულად როგორ ხდება დავალების მიცემა. პირველ რიგში ირჩევთ კლასს. ვის გინდათ, რომელ კლასს გინდათ რომ გაუგზავნოთ დავალება. შეგიძლიათ გაუგზავნოთ ერთ კლასს ან რამდენიმე კლასს ერთდროულად. როცა მონიშნავთ ერთზე მეტ კლასს, ავტომატურად ყველა მოსწავლეს გაეგზავნება, ვინც არიან ამ კლასებში. მაგრამ თუ გინდათ კონკრეტულ მოსწავლეებს გაუგზავნოთ, მაშინ მონიშნავთ ერთ კლასს, რაც ეს მოსწავლეები არიან. და შემდეგ ჩამოშლით აქ სიას, მოსწავლეების სიას. აქედან შეგიძლიათ მოხსნათ ყველა მონიშნა, ან მონიშნოთ ყველა, ან შეგიძლიათ კონკრეტულ მოსწავლეებს გაუგზავნოთ ეს ვიდეო დავალებად. იმის მერე რაც შეარჩევთ მოსწავლეებს, ვისაც გინდათ რომ გაუგზავნოთ, შემდეგ ირჩევთ ვადას, თუ როდის უნდა ჩააბავნეს დავალება. აქაც შეგიძლიათ მიუთითოთ თარიღი, დრო და ამასაც რომ შეარჩევთ, შემდეგ ორი ვარიანტი არის. შეგიძლიათ დააჭიროთ აქ დავალება და იმ წამსზე გაეგზავნება ეს დავალება მოსწავლეებს, ან შეგიძლიათ შეინახოთ. შენახული დავალებები არ გაეგზავნება მოსწავლეებს, ეს გროვდება მერე თქვენს მასწავლებლის გვერდზე. ამის მიზანი არის, რომ შეიძლება თქვათ ერთ დღეს დაждეთ და წინასწარ შეარჩიოთ დავალებები, რაც გინდათ რომ გაუგზავნოთ, მაგრამ არ გინდათ გაუგზავნოთ იმ წამსვე. ეს ფუნქცია გამოგადგება თამაში. თქვათ ახლა ჩვენ ესეც შევინახოთ. და ახლა მინდა გაჩვენოთ, როგორ ხდება სავარჯიშოს დავალების მიცემა. იქ განსხვავებული ფუნქციაც არის ერთი. თქვათ ნახოთ ეს სავარჯიშო. ძირითადად იგივე არის, ოღონდ აქ არის ეს კიდე ერთი ცვლადი პარამეტრი, ეს არის ტიპი. სადაც არის რომ შეგიძლიათ გაუგზავნოთ განსხვავებული შეკითხვები ან იგივე შეკითხვები. ეს რას ნიშნავს, რომ თქვათ მოსწავლეებს გაეგზავნება 7 კითხვა. და აქ შეგიძლიათ შეარჩიოთ ეს 7 კითხვა, რაც გაეგზავნებათ, ყველას იგივე გაეგზავნოს. ამ შემთხვევაში ამას მონიშნავთ. ან თუ გინდათ რომ ყველა სხვადასხვა კითხვა გაეგზავნოს ამ თემაზე, მაშინ მონიშნავთ ამას, განსხვავებული კითხვები. ხო, ეს არის დამატებითი პარამეტრი, რაც არის სავარჯიშოების შემთხვევაში. ახლა მოდით ნახოთ, რა ხდება მოსწავლის მხარეს, რაც ხედავს ის, როდესაც დავალებას უგზავნით. ამისთვის გადავიდეთ სასწავლო სივრცეში და აქ მთავარ გვერდზე ხა გამოჩნდება, ხო, აგერ არის ის დავალებები, რაც მასწავლებელმა გაუგზავნა და აქ ხედავთ, რომ დავალებები დალაგებული აქვს ჩაბარების ვადის მიხედვით და აქეთ ხედავთ სტატუსს, თუ რომელი დავალება რა ეტაპზე არის. რაც აღსანიშნავია, სავარჯიშოს შემთხვევაში, თუ მოსწავლემ უმაღლესი შეფასება არ მიიღო, შეუძლია რომ ისევ სცადოს. და მიზანი აქ არის, რომ ყველა მოსწავლე ყველა უნარში იყოს მაქსიმალურად დახელოვნებული. და ახლა მინდა გაჩვენოთ, რა ხდება მასწავლებლის მხარეს, როდესაც მოსწავლეები დავალებებს შეასრულებენ. გარკვეული მონაცემები გროვდება, რაც ამარტივებს მასწავლებლის საქმესო დაინახოს, ვინ რა დონეზე არის.
ამისთვის შევიდეთ კლასში და ვნახოთ დავალებები. პირველი ხედი ეს არის მოსწავლეების მიხედვით, ესე იგი გვაქვს სტრიქონი არის ცალკეული მოსწავლე და სვეტები არის კონკრეტული დავალება. თუ გვინდა ვნახოთ კონკრეტული მოსწავლე, შეგვიძლია მის სახელს დავაჭიროთ და უკვე მარტო ამ მოსწავლის შესრულებულ სამუშაოს დავინახავთ. ახლა უკან რომ დავბრუნდეთ, შეგვიძლია ვნახოთ დავალებების ანგარიშები თვითონ დავალებების მიხედვით. აქ ხედავთ დავალების სათაურს, როდის გქონდათ შესაბამებელი დავალება, ჩვენ თვითონ მასწავლებელმა როდის მივიწდეს დავალება და ხედავთ რა მდგომარეობაში ახლა ეს არის, რამდენს მივეცით და რამდენმა შეასრულა. ამას რომ დავაჭიროთ, ხედავთ უფრო დეტალურად ვინ როდის გააკეთა და როგორ. და თქვათ თუ გვინდა რომ ვნახოთ კონკრეტულ კითხვებზე როგორ პასუხეს, შეგვიძლია დავაჭიროთ აქ ანგარიშის ნახვა და უკვე აქ ჩანს ამ დავალებაში ცალკეული კითხვა, რასაც მოსწავლეებმა პასუხეს და დაალაგებულია როგორ რომ სულ თავში არის ეს კითხვა, რომელზეც ყველაზე მეტი შეცდომა იყო პასუხებში და ეს შეიძლება გამოგადგეთ იმაში, რომ მთელ კლასთან ერთად განიხილოთ ყველაზე რთული გაუგებარი კითხვები. ეს არის ძირითადი ფუნქციები, რაც აქვს ამ დავალებებს ხანის აკადემიაზე. და ბოლოს ერთი პატარა რჩევა, რაც შეიძლება გამოგადგეთ, რომ დაიწყოთ მარტივად, მისცეთ მოსწავლეებს ერთი დავალება, მერე ნახოთ დავალებების ანგარიში, როგორ შეასრულეს, მერე მისცეთ რამდენიმე დავალება და თქვენც მერე დაინახავთ თუ როგორ გეხმარებათ ეს დავალებების ფუნქცია თქვენ საქმეში. ხანის აკადემიის გამოყენების სხვა დამხმარე ვიდეოები და სტატიები შეგიძლიათ ნახოთ მასწავლებლების გვერდზე, რესურსებში და ამ რესურსების მისამართს ხედავთ ახლა ეკრანზე.